მათი ადგილი გავიკავოთ. ცოტა მოგესალმებით მეგობრებო, ის ვინც ეხლა შემოგვიერთდა. შესვენების შემდგომ უკვე ვაგრძელებთ ჩვენი დღევანდელი მესამე სესიით, დღევანდელ დღეს IGF-ის მეორე დღეს, რომელიც შეეხება ქართული ენის გამოწვევებს. ჩემთვის ყოველ შემთხვევაში მოლოდინი ესეთია, როგორც ერთ-ერთი მსმენელის მხრიდან. ვთქვათ ბატონ რატის, რომელიც გახლავთ ამ სესიის მოდერატორი, დაიწყოს სესიის მიმდინარეობა. დიდი მადლობა ოჩა. ძალიან საინტერესო თემა გვაქვს და წინა სესიას ბუნებრივად აგრძელებს. ამ სესიის თემა არის ქართული ენა ინტერნეტში და გვყავს ძალიან საინტერესო სპიკერები. გაგაცნობთ ჩვენი პანელის მონაწილეებს. ნანა დიხამინჯია წარმოადგენს ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტს. იგი არის ტექნოლოგიებისა და ინოვაციის ცენტრის დირექტორი. მარინე ბერიძე წარმოადგენს სახელმწიფო ენის დეპარტამენტს. იგი არის სახელმწიფო ენის ფუნქციონირებისა და ზედამხედველობის სამსახურის უფროსი. გვეყოლება გიორგი მელაშვილი ჩაერთვება, რომელიც წარმოადგენს ვიკიპედიას, ქართული ვიკიპედიას ჯგუფს. მიხეილ ანისიმოვი წარმოადგენს ICANN-ს და გვესაუბრება ძალიან საინტერესო თემაზე, უნივერსალურ მიღებლობაზე და მზია გოგილაშვილი ბოლოს ჩაგვირთვება, ისიც ონლაინ ჩაგვირთვება. მზია წარმოადგენს საქართველოს კომუნიკაციების ეროვნულ კომისიას. ჩვენი რეპორტერი არის მაია მანჯგალაძე, არის კავკასიის უნივერსიტეტის პროფესორი და იგი ხელმძღვანელობს ქართული ენის პროგრამას ამ უნივერსიტეტში და მაკა თეთრაძე იქნება ჩვენი ონლაინ მოდერატორი, რომელიც თქვენს კითხვებს თავს მოუყრის და გაგვაცნობს. პირველი კითხვით მინდა მიმართო ქალბატონ ნანას. ნანა, აი ზოგადად რომ მოგვიყვეთ, აი ქართული ენა ინტერნეტ სამყაროში როგორ არის წარმოდგენილი და რა პრობლემები და გამოწვევები გვაქვს ამ მიმართულებით? მოგესალმებით, მიხარია რომ აი ესეთი საინტერესო კონფერენციები ტარდება საქართველოში, რომლის მიზანია რომ წარმოვაჩინოთ და გადავლახოთ ის პრობლემები, რომელიც დღეს გვაქვს ინფორმაციასთან დაკავშირებით. პირველ რიგში აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ ეგრეთ წოდებული content divide, ანუ ინტერნეტის შიგთავსის მიხედვით დაყოფა, უთანასწორობა არის ციფრული უთანასწორობის ნაწილი და ეს არ არის მხოლოდ საქართველოს პრობლემა, ზოგადად ბევრი კვლევა არის იმაზე დაწერილი, თუ განვითარებადი ქვეყნებისთვის რამდენად მნიშვნელოვანია აი ამ content divide-ის, ანუ შიგთავსის მიხედვით დაყოფის აღმოფხვრა და ამ უთანასწორობასთან ბრძოლა. რომ ჩავეწიოთ კონკრეტულად რა ტიპის პრობლემები გვაქვს, ეს არის ფაქტობრივად ესეთი პრობლემების სპექტრი. პირველ რიგში არის ის, რომ ქართულენოვანი ინტერნეტის შიგთავსი დღეს არ არის იმ დონის, როგორიც არის ხოლმე განვითარებული ქვეყნების. ანუ ორმხრივი პრობლემა გვაქვს. ერთის მხრივ ჩვენს შესახებ ინფორმაცია, ქვეყნის შესახებ ინფორმაცია არ არის სრულად ხელმისაწვდომი საერთაშორისო სივრცისთვის. შესაბამისად, ჩვენ ვკარგავთ იმის შანსს, რომ ჩვენი სახელი უფრო აქტიურად გადიოდეს უცხოეთში და მეორეს მხრივ შიგნით ქვეყანაშიც იმის გამო, რომ გაუმართავია ეს შიგთავსი, ამის გამო ჩვენ ვკარგავთ შესაძლებლობას, რომ თანამედროვე საინფორმაციო ტექნოლოგიები სწორად გამოვიყენოთ როგორც ფორმალური განათლებისთვის, ისე არაფორმალური განათლებისთვის. როდესაც ინფორმაცია არასრულია და მაგალითად აი ახალი სკოლის მოდელში ეხლა მოსწავლეებს აქვთ ხოლმე კომპლექსური დავალებების შესასრულებელი, რომელთა დიდი ნაწილის კომპონენტი არის ინფორმაციის მოძიება. და აი თვითონ რომ შეამოწმოს მასწავლებელმა, აი მაგალითად რაღაცა კონკრეტული ინფორმაცია მოიწიოს, რა ტიპის რამდენად არასწორი ინფორმაცია ამოუხდება ხოლმე მოსწავლეს. ანუ ეს არის ფორმალური განათლების კუთხით და ასევე რა თქმა უნდა არაფორმალური განათლების კუთხითაც, იმიტომ რომ ჩვენ ყოველდღიურად სოციალურ ქსელებში ვართ, მათ შორის ბავშვებიც მუდმივად ეს ინფორმაცია იცვლება და როდესაც ამ სწორი ინფორმაციის ნაცვლად, როდესაც ჩვენ გვაქვს უფრო მეტი გვაქვს დეзинფორმაცია და ყალბი ამბები, ეს რა თქმა უნდა აფერხებს ამ ინფორმაციის გაცვლას. ახლა რა არის ამის მიზეზები? პირველ რიგში ჩვენ თითქმის არ გქონია, ცოტა გქონდა ყოველ შემთხვევაში ისეთი სახელმწიფო პროექტები, რომელიც კერძო ორგანიზაციებთან თანამშრომლობასაც მოიცავდა და რომლის მიზანი იქნებოდა ყველა თემაზე ამ სრული ინფორმაციის გამოქვეყნება. აი მაგალითად არსებობს ძალიან კარგი კვლევები ხოლმე, თუნდაც აი დღეს რაც ტარდება კვლევები საერთაშორისო ორგანიზაციების დაკვეთით და ეს კვლევები არასდროს არ ქვეყნდება, არასდროს ცოტა ისეთი ხისტი სიტყვა, მაგრამ ხშირად არ ქვეყნდება ისე, რომ ხელმისაწვდომი იყოს და ძიება მასში სწორად იყოს გამართული. შეიძლება მოიძიოთ ძალიან კარგი ლექსიკონი ან ძალიან კარგი კვლევა, თუ კონკრეტულად იცით სად დევს ეს კვლევა ან ლექსიკონი, მაგრამ Google-ში ძიებით ამას ვერ მიაგნოთ. და აი ეს მარტივია ამის გამართვა, ეს არის search engine optimization, ანუ ძიების ძრავის ოპტიმიზაციის მეთოდები, რომელიც ყველა ორგანიზაციამ ერთნაირად უნდა გამოიყენოს. ეს თაგები იქნება, ამ ოპტიმიზაციის ჩართვა, ამ ოპტიმიზაციის ფუნქციონალობის გამოყენება იქნება თუ რა. გარდა ამისა, პრობლემა არის ის, რომ რუსულენოვანი ინფორმაცია დღეს მთელი ძალით შემოდის, ანუ სხვადასხვა პროპაგანდის გამო შემოდის საქართველოში, ამაზე მიბმული არის მთარგმნელი ბოტები და რაღაცა, როცა მაგალითად ეძებთ, არ ვიცი, მცენარის მოვლას ეძებს მოსწავლე, შეიძლება მას ამოგან ადამიანი ნებისმიერი, მას უფრო ჭარბად მიეწოდება ბოტების მიერ თარგმნილი ინფორმაცია, ვიდრე ქართულენოვანი ინფორმაცია. ანუ იმის გამო, რომ ჩვენ ამ ანუ სწორად გამართულ ინფორმაციას ვერ ვავსებთ, ეს იფლუდება, უფრო მეტად ხდება გადაფარვა აი ამ არასწორი და ბოტების მიერ თარგმნილი ინფორმაციით. ხშირად ასევე წააწყდებით მაგალითად მედია, როდესაც რაღაც ახალ თემაზე წერს და იმის გამო რომ ეს არ არის გამართული ეს კონტენტი, ანუ შიგთავსი, როდესაც ახალ რაღაცაზე წერს, ის ამკვიდრებს რაღაცა ინფორმაციას, ანუ ერთი მედია არასწორად რომ დაწერს, შემდეგ სხვები იყენებენ მას როგორც წყაროს, იმიტომ რომ ფიზიკურად სხვა წყარო არ არის, ანუ ვერ მონახავ რაღაცას ვთქვათ კვლევითი ინსტიტუტის გვერდზე ან უნივერსიტეტის გვერდზე და ეს მედია პირველ წყაროდ იქცევა ხოლმე ამ მედიის მიერ მოწოდებული ინფორმაცია, რომელიც არ არის ექსპერტის მიერ გადამოწმებული და შესაბამისად უკვე ანუ არ მედია არ ფიქრობს, რომ ინფორმაცია, რომელსაც ის ამხელა პასუხისმგებლობა აკისრია, რომ ინფორმაცია, რომელსაც ის აქვეყნებს პირველად რაღაც კონკრეტულ თემაზე, შემდეგ უკვე შეიძლება იქცეს როგორც წყარო და უკვე გადაზიარდეს სხვების მიერ და გავრცელდეს, იმიტომ რომ მანამდე ამის შესახებ სხვა არაფერი არ იყო და ამიტომ არ თვლის თავს ვალდებულად, რომ ეს ექსპერტთან გადაამოწმოს. ასევე ხშირად ნახავთ, ანუ კავშირები ინფორმაციას შორის, ხო, მაგალითად რაღაცაზე როცა ვწერთ, ის რომ აუცილებელია იქ კვლევა მივუთითოთ და ვთქვათ ეს არ მივუთითოთ ისეთი ლინკით, რომელიც შეიძლება გაქრეს ორ კვირაში, ანუ სწორად მივუთითოთ ეს კვლევა და ეს კავშირები ინფორმაციას შორის შეიკრას, აი ამის ნაკლებობაც გვაქვს. ახლა როგორ შეიძლება ამის გამოსწორება? მაგალითად ძალიან მნიშვნელოვანია, აი რომ გადახედოთ განვითარებადი ქვეყნის ისტორიებს, მათ შემდეგ რაც ინტერნეტი შემოვიდა, განვითარებული ქვეყნის ისტორია უკაცრავად, ძალიან მნიშვნელოვანი იყო თავიდან ამ დიგიტალიზაციისთვის, ძალიან მნიშვნელოვანი იყო სახელმწიფო ინსტიტუციების და კერძო ინსტიტუციების თანამშრომლობა. მაგალითად შეიძლება დაიწეროს მოკლე გზამკვლევი თუ როგორ უნდა იყოს ინფორმაცია განთავსებული იმისთვის, რომ მაქსიმალურად იძებნებოდეს სწორად Google-ში. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და დღეს რამდენიმე ჯგუფი მუშაობს ამაზე და განსაკუთრებით უნდა აღვნიშნო მცდარბელ ჩtildeძებნი, რომელიც ელერდაშვილის მეთაურობით ძალიან საინტერესო პროდუქტს ქმნის. ანუ მაგალითად Google-ში დღეს, როდესაც თქვენ ეძებთ, ერთი ასოც რომ შეგეშალოთ, შეიძლება ვერ იპოვოთ ეს ინფორმაცია, როდესაც ეს არც ერთ სხვა ხშირად გამოყენებულ ენაში არ ხდება. ანუ ზუსტ ბრუნვაც რომ სხვანაირად ჩასვათ, უკვე სხვა ინფორმაციაზე გადიხართ, მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ბუნებრივი ენის დამუშავების ალგორითმები ქართული ენისთვის არ არის გავრცელებული, არ არის ვთქვათ სხვადასხვა მოდულების იოლად ინტეგრირებადი მოდულების სახით და ასევე პრობლემა არის რომ არა გვაქვს იგივე მოდულები ჯერ ფართოდ გავრცელებული, ვთქვათ, ტექსტის ხმოვან. ანუ speech to text და text to speech მოდულები, რომელთა ინტეგრირება არის მარტივად შესაძლებელი. მე ვფიქრობ, აი ერთ წინადადებას დავასრულებ, ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ასევე, რომ სახელმწიფო უნივერსიტეტებმა, კვლევითმა ინსტიტუციებმა ხელი მიჰყონ აი ამ თავისი ინფორმაციის სრულ გაციფრულებას და ისე განთავსებას, რომ ეს ხელმისაწვდომი იყოს და მოძიებადი იყოს ყველასთვის და ამისთვის შეიძლება მაგალითად რაღაცა წახალისების მექანიზმების შემუშავება, ან სტანდარტის შემუშავება, ან რაღაცა კონკურსის ტიპის მექანიზმების შემუშავება. მე მგონი ჩემი დრო. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო კუთხით დაგვანახეთ ეს პრობლემატიკა. ნანა, ისედაც მწირია ქართულ ენოვანი კონტენტი ინტერნეტში და როდესაც ეს არ არის სწორად ადაპტირებული საძიებო სისტემებთან, რაც არის იმ ინფორმაციაზეც კი ჭირს გასვლა და რასაკვირველია, ეს ძალიან ესეთი პრობლემაა, სერიოზული პრობლემაა. ჩვენი მეორე მოხსენებელი არის ქალბატონი მარინე ბერიძე, როგორც გითხარით, იგი წარმოადგენს ენის დეპარტამენტს. ძალიან საინტერესო ინფორმაცია მინდა მოგაწოდოთ, რომ ენის დეპარტამენტმა დაასრულა მუშაობა ქართული ენის სტრატეგიაზე, რომელიც უნდა დამტკიცდეს, როგორც ვიცი, ამ წელს დეკემბერში უნდა დამტკიცდეს და ამ სტრატეგიის მნიშვნელოვანი ნაწილი არის ქართული ენა და ტექნოლოგიები. თუ როგორ უნდა გადავარჩინოთ, ესე დავარქმევდი, ვიტყოდით ამ სიტყვას, ქართული ენა აი ამ ციფრულ ეპოქაში. ისმენთ, ბატონო მარინე. დიდი მადლობა, მოხარული ვარ, რომ საშუალება მეძლევა ამ საკითხზე, ასეთ მნიშვნელოვან საკითხზე გესაუბროთ. ქალბატონმა ნანამ ძალიან ფართო პლანით წარმოადგინა მრავალი ასპექტი ამ საკითხებთან დაკავშირებული. მე თავისუფლებას მივცემ, ცოტა შორიდან დავხედოთ და მთლიანობაში წარმოგიდგინოთ, რა პრობლემებს აერთიანებს ეს ჩვენი დღევანდელი თემა, დღევანდელი შეხვედრისა. სახელმწიფო ენის დეპარტამენტი 2017 წელს შეიქმნა. მისი შექმნა დაფუძნებული იყო, განსაზღვრული იყო სახელმწიფო ენის შესახებ კანონით, რომელიც 2015 წელს დამტკიცდა და რომ არ შეგაწყინოთ ბევრი ამ ორგანიზაციაზე საუბრით, გეტყვით მხოლოდ იმას, რომ სახელმწიფო ენის ორგანული კანონი განუსაზღვრავს სახელმწიფო ენის დეპარტამენტს ერთ-ერთ მთავარ ვალდებულებად, რომ შექმნას სახელმწიფო ენის ერთიანი პროგრამა. სახელმწიფო ენის ერთიანი პროგრამა იმ დროის, ასე ვთქვათ, ტერმინოლოგიით იყო ასე სახელწოდებული. დღეს, როგორც იცით, არის სპეციალური დადგენილება 2019 წლის დეკემბრისა მთავრობის, რომელიც განსაზღვრავს აი ასეთ პოლიტიკის დოკუმენტის სახელწოდებად სტრატეგიას და აი სწორედ ამ პოლიტიკის ამ დოკუმენტში როგორ აისახება ის საკითხები, რომელზეც ჩვენ დღეს გადავწყვეტეთ მსჯელობა, ამაზე მინდა მოგახსენოთ. სახელმწიფო ენის დეპარტამენტის მიზნად და ფუნქციად, მთავარ მიზნად განსაზღვრულია ის, რომ მან უზრუნველყოს სახელმწიფო ენის სრულფასოვანი ფუნქციონირების, ასე ვთქვათ, ზედამხედველობა და მხარდაჭერა და სტრატეგიის მთავარ მიზნადაც, აი სიტუაციური ანალიზის ჩატარების შემდეგ გამოიკვეთა სწორედ ეს მიზანი, რომ 2030 წლისთვის, 10 წლიანი გახლავთ ეს სტრატეგია, სახელმწიფო ენის სრულფასოვანი ფუნქციონირება იყოს მაქსიმალურად მხარდაჭერილი სახელმწიფოს მიერ. 7 ამოცანა გამოიყო ამ სტრატეგიაში. ხა დროის სიმცირის გამო ყველას ვერ ჩამოვთვლი, მაგრამ ეს არის ზუსტად ენის ფუნქციონირებისა და პოპულარიზაციის საკითხი, ენის სწავლების საკითხები, მეცნიერული კვლევის, ეთნიკური უმცირესობათა ენები შემოდის აქ და ასე შემდეგ. 7 ამოცანა გახლავთ. გეტყვით მხოლოდ იმას, რომ არც ერთი ეს ამოცანა არ რჩება ისე, რომ ის არ საჭიროებდეს ენობრივი ტექნოლოგიების ძალიან მაღალი ხარისხით, ასე ვთქვათ, განვითარებას და მათ შორის ქართული ენის ინტერნეტში მიმოქცევის საკითხების, ასე ვთქვათ, ძალიან დეტალურ გააზრებას და გათვალისწინებას. სწორედ ამიტომ, რასაკვირველია, სტრატეგიაში 2021-22 წლის სამოქმედო გეგმაშიც შევიდა გარკვეული საკითხები, უამისოდ არ მოხერხდებოდა, მაგრამ ამავე დროს განისაზღვრა, რომ 2022 წელს უნდა შეიქმნას სახელმწიფო ენისათვის, ენებისათვის, მოგეხსენებათ, სახელმწიფო ენა საქართველოში გახლავთ ქართული ენა, ხოლო აფხაზეთის ტერიტორიაზე მის პარალელურად აფხაზურიც, აი ამ ორივე ენისათვის უნდა შეიქმნას ენობრივი ტექნოლოგიების განვითარების ისეთივე სტრატეგია, როგორიც იქნება ის სტრატეგია, არის ის სტრატეგია, რომელიც აი ახლა უნდა დამტკიცდეს, ცალკე სტრატეგია უნდა შეიქმნას. სწორედ ამიტომ არის ძალიან აქტუალური ეს საუბარი დღეს, ბატონო რატი, და მე ვუსმენდი თქვენს წინა სესიას, რომელიც ხელოვნურ ინტელექტს ეძღვნებოდა, იმიტომ რომ არ არსებობს, ვთქვათ, სახელმწიფო ენის მიმოქცევა სრულფასოვანი ტექნოლოგიების გარეშე უკვე 21 საუკუნეში. თქვენ იმ საფრთხეებზეც საუბრობდით, რაც ენებს ემუქრება წინა სესიაში და ბრძანეთ, რომ საუკუნის ბოლოს შეიძლება ცოცხალი იყოს სრული ამ მნიშვნელობით მხოლოდ 10% დღეს მოქმედი ენებისა. ენის სიცოცხლე, სრულფასოვანი სიცოცხლე ნიშნავს სწორედ სრულფასოვან ფუნქციონირებას, სრულფასოვანი ფუნქციონირება კი ნიშნავს იმას, რომ ენა გამოიყენება მიმოქცევის ყველა სფეროში, ყველა საფეხურზე. და თუ სულ რაღაც 2 ათეული წლის წინ ჩვენ ამ მიმოქცევის საფეხურება და ენათა წინაშემდგომ საფრთხეებად განვიხილავდით შეფასებისთვის, განვიხილავდით კრიტერიუმებს, მაგალითად, რამდენი ადამიანი ლაპარაკობს ამ ენაზე, როგორია ტრანსმისია, როგორია მისი სტატუსი, აქვს თუ არა მედია საშუალებები, სწავლების საშუალება და ასე შემდეგ. დღეს ცალსახად აი ამ კრიტერიუმებს დაემატა აუცილებლად ორი: როგორია ტექნოლოგიების, ენობრივი ტექნოლოგიების განვითარების დონე და როგორია მისი, ასე ვთქვათ, ინფორმაციული დატვირთვა მასში, ინტერნეტში და განსაკუთრებით ეს გახლავთ ვიკიპედია, როგორი აქვს ამ ენას. 2013 წელს ჩატარებული ძალიან სერიოზული გამოკვლევის შედეგად გაირკვა ის სწორედ ეს ორი პარამეტრი. არის ესეთი უნგრელი მათემატიკოსი კორნეი, ენდრიუ კორნეი, რომელმაც აი სწორედ ეს ორი პარამეტრი გამოყო იმისთვის, რომ ჩვენ შევაფასოთ ენათა წინაშე მდგარი საფრთხეები და გამოწვევები. ეხლა აქ დავამთავროთ. დავასრულებად გეტყვით ინტერნეტთან როგორი დამოკიდებულება აქვს ყველაფერი იმას, რაც ველაპარაკე. ქართული ინტერნეტი საჭიროებს აუცილებლად ინფორმაციულ განვითარებას, იმიტომ რომ ადამიანი უნდა იყოს დღევანდელი ადამიანი, რომელიც ფიქრობს, რომ რაც არ არის ინტერნეტში, ის საერთოდ არ არსებობს, მაქსიმალურად უნდა აისახოს ქართულ ენოვან ინტერნეტში. ქართულენოვან ინტერნეტი უნდა იძლეოდეს საშუალებას, რომ მივიღოთ ინფორმაცია არაქართულენოვანი ინფორმაციიდანაც. შევძლოთ, შესაბამისად ეს მოითხოვს ავტომატური თარგმანის ძალიან მაღალ დონეს. მოგეხსენებათ, უნდა იძლეოდეს ინტერნეტი სრულფასოვანი კომუნიკაციის საშუალებას და ეს ნიშნავს იმას, რომ. ჩვენი ინფორმაციაც შეგვიძლია რომ სხვა ენაზე ასე ვთქვათ გადავცეთ და რაც მთავარია, რაც სახელმწიფო ენის დეპარტამენტისთვის კიდე განსაკუთრებული ინტერესის სფეროა, ქართულენოვანი ინტერნეტი უნდა იყოს ისეთი, რომ მისი უკუ გავლენა ენაზე არ იყოს ენის კიდე უფრო დამღუპველი, იმიტომ რომ შეიძლება ჩვენ განვავითაროთ ინფორმაციულად ეს სფერო, მაგრამ კიდე უარესი გაუკეთოთ ჩვენს ენას, ისეთი უკუ გავლენა ქონდეს. ამიტომ უნდა გაძლიერდეს ზედამხედველობის როგორც ტექნოლოგიები, ისე ადმინისტრაციული საშუალებები ამ სფეროზე, რომ ქართულმა ინტერნეტმა ქართული ენა კი არ დააზარალოს, არამედ განავითაროს და წინ წასწიოს. გმადლობ. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო მარინა, ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია მივიღეთ ენის სტრატეგიასთან დაკავშირებით და მოუთმენლად ველით მის გამოქვეყნებას და დამტკიცებას. მე გარკვეული კითხვები მაქვს, მაგრამ ბოლოსთვის შემოვიტოვებ ამ კითხვებს და ახლა გადავიდეთ ძალიან საინტერესო მოხსენებაზე. უნდა მოусმინოთ გიორგი მელაშვილს, რომელიც არის იმ ჯგუფის ხელმძღვანელი, რომელიც ქმნის ქართულ ვიკიპედიას. ბატონო გიორგი, შეგიძლიათ ჩაგვერთოთ. მოგესალმებით. მე მგონი შემოგიერთდით როგორც პანელისტი, როგორც იქნა. რაც გესმით ჩემი ხმა თუ რამ პრობლემა ხომ არ არის? არა, გვესმის. ძალიან კარგი. მოგესალმებით. უპირველეს ყოვლისა ბოდიშს ვიხდი, რომ ვერ მოვახერხე ფიზიკურად დასწრება, პატარა გაუგებრობა გქონდა ადგილი. ძალიან დიდი სიამოვნება იქნებოდა ჩემთვის ამ კონფერენციაზე დასწრება და ვიკიპედიისა და ვიკიმედია საქართველოს ჯგუფის სახელით საუბარი იმ პრობლემატიკაზე, რომელსაც ჩვენ ყოველდღიურ საქმიანობაში ვაცდებით. უპირველეს ყოვლისა, ორიოდე სიტყვით ვიტყვი ვიკიპედიის სტრუქტურაზე. ყველას გვექნება ნანახი ეს საიტი, ალბათ თითოეული ჩვენგანი მას იყენებს ხშირად. თუმცა, როგორც წესი, ადამიანებს არ აქვთ გააზრებული თუ როგორ იქმნება ის შინაარსი, ის მასალა, ან ჩვენ როგორც ვეძახით, ის კონტენტი, რომელიც არსებობს საქართველოს ისტორიაში და ასევე კაცობრიობის ისტორიაში უდიდეს ონლაინ ენციკლოპედიაში. ყველაფერი, რასაც თქვენ ხედავთ ვიკიპედიაში, ყველაფერი არის შექმნილი მოხალისეების მიერ. თითოეული ადამიანი, თითოეული რედაქტორი, თითოეული სტატია არის შექმნილი ჩვეულებრივი რიგითი ადამიანების მიერ. თავდაპირველად, როდესაც ეს პროექტი შეიქმნა, ეს იყო ალბათ უნიკალური შესაძლებლობა ნებისმიერი ადამიანისთვის, რომ გაეზიარებინა საკუთარი ცოდნა კაცობრიობისთვის. როდესაც ეს პროექტი შეიქმნა 90-იანი წლების ბოლოს 2000-იანების დასაწყისში, საუბარია ინგლისურ ვერსიაზე ამ შემთხვევაში, არავის არ ჯეროდა, რომ შეიძლება ადამიანებმა ერთად იმუშავონ და შექმნან ასეთი რთული სტრუქტურა. შექმნან უზარმაზარი სტატიები და საბოლოო ჯამში შექმნან ენციკლოპედია, რომელიც აღემატება კაცობრიობის ისტორიის განმავლობაში მანძილზე შექმნილ ყველა ენციკლოპედიურ მასალას ერთად აღემატებს. დღეს ვიკიპედიაში შესაძლებელი არის ნებისმიერ თემაზე ინფორმაციის მოძიება. პრობლემა, როგორც წესი, არის ის, რომ ეს ინფორმაცია უფრო მეტად არის ხელმისაწვდომი ინგლისურ ენაზე. რაც ბუნებრივია გასაგებია. ინგლისურენოვანი ინტერნეტი უზარმაზარია, უამრავი მომხმარებელი არსებობს, უამრავი მოხალისე და უამრავი ადამიანი, რომელსაც შეუძლია სათანადო დონეზე აკადემიური სტატიის დაწერა. საქართველოში პროექტი წარმატებულია, თუმცა მე ნამდვილად მგონია, რომ არსებობს მისი განვითარების კიდევ უფრო მეტი შესაძლებლობა და უზარმაზარი პოტენციალი, რომელიც ჯერჯერობით ბოლომდე ათვისებული ნამდვილად არ არის. ენციკლოპედიური კუთხით ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა, რასაც ჩვენ ვაცდებით, ეს არის ადამიანების მიერ ენციკლოპედიის არსის გაუაზრებლობა. ადამიანებს არ ესმით რა არის ენციკლოპედია, რა განსხვავება არის ენციკლოპედიასა და ბლოგს შორის და არ ესმით ისიც, რომ შეიძლება ენციკლოპედიას საკუთარი წესები ქონდა. განსაკუთრებით აქტიურად ეს ვლინდება ძველი თაობის პროფესურასთან მიმართებაში და ამ შემთხვევაში მე უბრალოდ გავამახვილებ ყურადღებას აკადემიური სფეროს წარმომადგენლებზე, რომლებიც შეჩვეულები არიან კონკრეტულ საბჭოთა დროს მიღებულ წესებსა და ნორმებს და ასევე იმ ენით წერას, რომელიც იყო მიღებული საბჭოთა კავშირში, რომელიც დღეს არის სრულიად მოძველებული, სრულიად შეუსაბამო და სრულიად გაუგებარიც კი, მე ვიტყოდი ხშირ შემთხვევაში. ადამიანებს არ გააჩნიათ გააზრება იმისა, თუ რა განსხვავება არის და როგორი უნდა იყოს აკადემიური რეფერირების სტილი, რა არის მეორეული წყაროები, რა არის პირველადი წყაროები, რატომ არის აუცილებელი, რომ ენციკლოპედია ეფუძნებოდეს არა ვიღაცის მიერ ხელნაწერის კვლევის შედეგად ვითომ და დადგენილ ფაქტებს, არამედ უკვე წარმატებული, წარჩინებული და გამოქვეყნებული მასალებზე დაახლოებით უნდა დაიწეროს სტატიები. და ასევე ძალიან ხშირად ადამიანებს გონიათ, რომ ვიკიპედია ეს არის საკუთარი თვით პიარის შესაძლებლობა. უამრავი ადამიანი, სელებრიტი, ეგრეთ წოდებული, ცდილობს, რომ გამოიყენოს ვიკიპედია საკუთარი პიარით. როგორც იცით, ნებისმიერ საძიებო ველში ვიკიპედიის სტატიები არის ერთ-ერთი ყველაზე პირველი, რაც ჩნდება. მთელ რიგ შემთხვევებში ვიკიპედიის სტატიები გამოიყენება სხვადასხვა სხვა საიტების მიერ, როგორც არის Facebook-ი, Google-ი და სხვები, ინფორმაციის გადამოწმებისა და ვერიფიკაციის. შესაბამისად, თუ ადამიანს აქვს სულ მცირე ამბიცია და პრეტენზია, რომ ის რაღაცას წარმოადგენს, როგორც წესი ეს ადამიანები ცდილობენ ვიკიპედიაში საკუთარ თავზე სტატიების დაწერას, რაც არის ჩვენთვის გარკვეულწილად პრობლემა, რადგანაც ჩვენ გაგვაჩნია ძალიან კონკრეტული და საკმაოდ მკაცრი კრიტერიუმები ამ ყველაფერსთან დაკავშირებით. და შემდეგ იწყება უზარმაზარი განხილვები, რეკვები, თხოვნები, საერთო ნაცნობების მოძიება ადმინისტრატორებთან და ასე შემდეგ. რაც საბოლოო ჯამში გვართმევს დროს და ჩვენთვის როგორც მოხალისეებისთვის ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, რადგანაც არავინ არ იღებს ხელფას სტატიების რედაქტირებაში და თუ ადმინისტრირებაში, კიდევ ერთხელ ხაზს გავუსვამ, რომ ეს არის მოხალისეობრივი საქმიანობა, ეს არის საქმიანობა, რომელსაც თითოეული რედაქტორი ეწევა საკუთარი სურვილით და იქიდან გამომდინარე, რომ თითოეულ მათგანს, თითოეულ ჩვენგანს გვჯერა, რომ არსებობს საერთო საკაცობრიო ეროვნული თუ გნებავთ ფასეულობები და ცოდნა ნამდვილად უნდა იყოს ხელმისაწვდომი თითოეული ადამიანისთვის. ეს არის ვიკიპედიის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მისია და მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ ვართმევთ თავს ამ მისიას ალბათ თუ კარგად. ასევე მინდა ორიოდე სიტყვით თქვა ვიკიმედია საქართველოს მომხმარებელთა ჯგუფზე, რომლის სამეურვეო საბჭოს მე წარმოვადგენ დღეს აქ. არსებობს გარკვეულ დონეზე განსხვავება ვიკიპედიის ადმინისტრატორებსა და სამეურვეო საბჭოსა თუ ვიკიმედია საქართველოს შორის. ვიკიმედია საქართველო არის ორგანიზაცია, რომელიც ეხმარება, ხელს უწყობს და ყველანაირად ცდილობს, რომ საქართველოში განვითარდეს მოხალისეობრივი კულტურა, ვიკიპედიის პროექტების პოპულარიზაცია და სხვა მსგავსი საკითხები. ამავე დროს ვიკიპედიის ადმინისტრატორები ეს არის სრულიად განსხვავებული ადამიანთა ჯგუფი, რომლებიც რა თქმა უნდა არიან ჩვენი წევრები, რა თქმა უნდა არიან ჩვენი აქტიური მოხალისეები და მეგობრები, მაგრამ არსებობს გარკვეული განსხვავება ვიკიპედიას როგორც საიტს და ვიკიმედიას როგორც ორგანიზაციას შორის. ამის გათვალისწინება ასევე არის მნიშვნელოვანი და როდესაც ვიღაცა გვირეკავს და გვეუბნება, რომ აი ჩემ შესახებ სტატია არასწორი არის, ვიკიმედია საქართველო ამ ადამიანს ვერ დაეხმარება, იმ მარტივი მიზეზით, რომ ჩვენ ზუსტად ისეთივე რედაქტორები ვართ ვიკიპედიის შიგნით, როგორც ნებისმიერი სხვა ადამიანი. თითოეულ თქვენგანს შეგიძლიათ დარეგისტრირდეთ, შექმნათ სტატია, ოღონდ მანამდე ძალიან კარგი იქნება თუ გაეცნობით ორ მთავარ პოსტულატს, ორ მთავარ პრინციპს, რომელსაც ჩვენ ვეფუძნებთ. ეს არის ინფორმაციის გადამოწმებადობა, სანდო წყაროების გამოყენება და სტილი. სტილი არის ალბათ ძალიან დიდი პრობლემა, რომელსაც ჩვენ ვაწყდებით არა მარტო ვიკიპედიაში, არამედ ასევე ზოგადად აკადემიურ სივრცეში. მე ასევე ვასწავლი ერთ-ერთ უნივერსიტეტში და იქაც კი სტუდენტებთან ერთ-ერთი პირველი შეხვედრა ეს არის აკადემიური წერის, აკადემიური ხარისხიანი წერის განხილვა. სამწუხაროდ ამ მიმართულებით და მათ შორის უკვე გამოჩენილ და სამეცნიერო ხარისხის მქონე მეცნიერებშიც კი ძალიან ხშირად არის პრობლემა და ძალიან ხშირად უჭირთ განსხვავება თუ რა არის ესე, რა არის თავისუფალი წერის სტილი და რა არის აკადემიური წერის სტილი. ამით მე დავამთავრებ შესავალ სიტყვას. მე ვეცდები, რომ ასევე ჩაგერთოთ მოგვიანებით, როდესაც თუ იქნება გარკვეული შეკითხვები პროექტთან, რედაქტირებასთან, ამ ზოგადად იმ გამოწვევებთან დაკავშირებით, რომელსაც მე მოგვიანებით დააწვარ ვისაუბრო. ასევე კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა დაპატიჟებისთვის და კიდევ ერთხელ ბოდიში, რომ ფიზიკურად ვერ მოახერხე დასწრება ამ შესანიშნავ ღონისძიებაზე. ძალიან დიდი მადლობა გიორგი ასეთი ინფორმაციისთვის. მე თავად როდესაც შემიქმნია ვიკიპედიას სტატია, მახსოვს თუ როგორ ფილტრს გადის თქვენი მხრიდან, აი ყველა წყარო არის გადამოწმებული, უნდა დაასაბუთო ამ წყაროს არსებობა, ჭეშმარიტება და ის რომ ვიკიპედია არის ქართულ ინტერნეტ სივრცეში ერთ-ერთი ყველაზე სანდო წყარო, არის თქვენი ჯგუფის დამსახურება და ყველა ჩვენთაგანისგან თქვენ ძალიან დიდი მადლობა გეკუთვნით. დიდი მადლობა. ჩვენი მომდევნო მომხსენებელი არის მიხეილ ანისიმოვი. ისიც ონლაინ ჩაგვერთვება და გვესაუბრება სრულიად განსხვავებულ და ძალიან საინტერესო თემაზე, რაც არის უნივერსალური მიმფებლობა. გთხოვთ, მიხეილ, ჩაგვერთოთ. Thank you so much. Can you hear me? მადლობა, გესმით ჩემი? Perfect. Thank you so much. ძალიან დიდი მადლობა. მიხარია რომ ვარ აი ამ ძალიან საინტერესო შეხვედრაზე. ეს გახლავთ უკვე ჩემი მეორე მონაწილეობა ზედი ქართული ინტერნეტ მართლობის ფორუმზე. ძალიან მიხარია რომ ადამიანები კვლავ შეიკრიბნენ ერთად და მე ეს იმედს მისახავს რომ ერთხელ კიდევ დაუბრუნდებით თბილისს. დღეს ჩვენ ცოტა განსხვავებულ საკითხზე ვისაუბრებთ, უფრო სწორად აი ამ მულტილინგურ საკითხებზე და მულტილინგურ ინტერნეტზე ცოტა სხვა კუთხით ვისაუბრებთ. მე ვარ ორგანიზაციიდან, რომელიც მინიჭებულ სახელწოდებებზე და მინიჭებულ ნომრებზე არის ორიენტირებული. ეს არის ჩვენი აი ეს ასეთი ინტერნეტ კორპორაცია, ეს არის დომეინის სახელები, IP ადრესები და სხვადასხვა. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ჩვენ ვიზიარებთ სხვა საერთაშორისო ორგანიზაციების მიდგომებსაც, რომელიც ადამიანების ინტერნეტთან დაკავშირებაზე არის ორიენტირებული. ერთ-ერთი ასევე ათასწლეულის გამოწვევების მიზანი სწორედ გახლავთ, რომ სულ მცირე 70% ადამიანებისა 2025 წლისათვის იყვნენ შეერთებული ინტერნეტთან, ხოლო 90% მსოფლიოს მოსახლეობისა უკვე 2030 წლისთვის იყოს მიერთებული ინტერნეტზე. ერთ-ერთი მთავარი ნაბიჯები, რომლებიც ჩვენ გვეჩვენება ძალიან მნიშვნელოვნად, გახლავთ ის, რომ ინტერნეტმა შექმნას ინკლუზიური გარემო, როგორც ტექნიკური თვალსაზრისით, ასე ლინგვისტური, ასევე კულტურული მიმართულებები და რაც შეეხება თვითონ კონტენტს, ანუ აქ ჩვენი პატივცემული მოხსენებლები საუბრობდნენ ამის შესახებ დღეს დილიდან. ეს პრობლემა მეტნაკლებად უკვე მოგვარებულია, იმიტომ რომ ჩვენ გვყავს ბევრი ავტორი, გვყავს ჟურნალისტები, რომლებს შეუძლიათ შექმნას თავიანთი ონლაინ სივრცეში მშობლიურ ენაზე შექმნან კონტენტი, მაგრამ რაც შეეხება ტექნიკურ დონეზე არის გარკვეული პრობლემები. მაგალითად, ჩვენ ვიცით, რომ ადამიანები, რომლებიც არიან მიერთებული აი ამ ინტერნეტზე, ძალიან ხშირად ახლა ისინი რომლებიც 10 მიუერთდებიან, მათ ნაკლებად აქვთ პრობლემა ინგლისურ ენასთან დაკავშირებით, მიუხედავად იმისა, რომ ის შეიძლება იყოს მათთვის მშობლიური ენა. სწორედ ამიტომაც მოხდა ინტერნაციონალიზაცია აი ამ სახელწოდებებისა, ძირითადი, აი ვთქვათ, ამიტომაც იგივე ვთქვათ არაბული სამყაროსათვის ეგვიპტეში, სამხრეთ აფრიკაში და საუდის არაბეთში და ასე შემდეგ. აი ეს დომენის სახელწოდები ლათინური ენის არის გაკეთებული. მე მაქვს მხედველობაში, რა თქმა უნდა, ვთქვათ, არა მხოლოდ საქსონური, არამედ ის, რომელიც გამოყენებული არის ლათინურ, ჩვენ გვაქვს სომხური, ჩვენ გვაქვს ქართული, ჩვენ გვაქვს სირიელი, ინდური და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ მინდა გითხრათ, რომ ეს რა თქმა უნდა, იყო კარგი იდეა, როდესაც დაწყებული იქნა, ესე ვიტყოდი, 6 წლის წინათ. One of the challenges that ერთ-ერთი გამოწვევა გახლავთ ის, რომ ყველა ეს დომენის სახელწოდებები უნდა ტექნიკური სისტემის მიერ თანასწორად უნდა იქნეს აღქმული ბრაუზერების, აპლიკაციების მიერ და თუ სხვადასხვა, ანუ სხვადასხვა ტიპის აპლიკაციებისთვის და სხვადასხვა ტიპის საძიებო სისტემებისთვის. ამიტომაც, რა თქმა უნდა, ICANN-მა ეს ინიციატივა დაიწყო, ეს არის ეგრეთ წოდებული უნივერსალური მიმღებლობა, ანუ საყოველთაო მიმღებლობა, რომლისთვისაც საჭირო არის ტექნიკური მიდგომები, ტექნიკური ღონისძიებები და ინტერნეტში იგი იძლევა სწორედ სერიოზული ცვლილებების შეტანის საშუალებებს. როდესაც ეს უნივერსალური მიმღებლობის პროგრამა გავუშვით, და იგი თავის საბოლოო სახეს მიიღებს, ადამიანებს ექნებათ საშუალება თავიდანვე თავიანთი მშობლიური ენა გამოიყენონ ბრაუზერში და დაწყებული, ანუ მოძიებიდან დამთავრებული უკვე თვითონ შინაარსი, თვითონ კონტენტი შიგთავსით. რაც შეეხება აი ამ სამეთვალყურეო საბჭოს, რომელიც არის გავრცელებული უკვე მთელ ქვეყანაში, იგი კოორდინირებული გახლავთ სხვადასხვა დაინტერესებული მხარეების მიერ, ხდება დომეინის სახელწოდებებზე მუშაობა, კონტენტზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი აქტიური ჯგუფი, რომელიც მუშაობს ადგილობრივ ინიციატივებზე, ეს გახლავთ ადგილობრივი ინიციატივების ჯგუფი ევროპისა და ცენტრალური აზიის ქვეყნებისათვის. იგი ერთად უყრის თვალს ადამიანებს, ექსპერტებს სხვადასხვა ქვეყნებიდან, ისეთი რეგიონებიდან, როგორც არის უკრაინა, რუსეთი, სერბეთი, საქართველო, მოლდოვა, სომხეთი და სხვა ქვეყნები. გარდა ამისა, ჩვენ საკმაოდ შთამბეჭდავი შედეგები გვაქვს უკვე, როდესაც ჩვენ მუშაობთ ქვერეგიონულ განვითარებებთან, ასევე IT კომპანიებთან, რათა მათ თავიანთი ტექნიკური სისტემების შექმნა, ანუ უნივერსალური მიმღებლობის სისტემისთვის. ეს ძალიან დიდი სამუშაო გახლავთ, კიდევ ბევრი რამ არის გასაკეთებელი და რა თქმა უნდა, ჩვენ აქ ვეძებთ პარტნიორებს, რომლებიც მონაწილეობას მიიღებენ ამ ინიციატივაში და თუნდაც მაგალითად პროგრამულ უზრუნველყოფაში, ეგრეთ წოდებული სოფტვერის შექმნაში, აპლიკაციების შემუშავებაში, რომელიც არის გამოყენებული არაინგლისურენოვანი მომხმარებლებისათვის და ეს პროდუქტები სულ მცირე საშუალებას უნდა აძლევდეს ადამიანებს, რომ მათი შეჯერება მოხდეს საყოველთაოდ მისაღებ კონტენტთან. ასე რომ ერთი წლის წინათ მე ეროვნული კომუნიკაციის კომისიასთან ხელი მოვაწერეთ ჩვენ გაგების მემორანდუმს და ერთ-ერთი საკითხი, რომელიც ჩვენ გაგების მემორანდუმში ჩავსვით, ან თანამშრომლობის მემორანდუმში, ეს იყოს სწორედ ინტერნეტის რომ გამختارიყო მულტილინგვისტური და რომ გამختارიყო მულტიკულტურული. როგორც უკვე გითხარით, ჩვენ ბევრი გვაქვს გასაკეთებელი, ბევრი ნაბიჯი არის გასაკეთებელი, გადასადგმელი ჯერ კიდევ წინ და ეს აღქმა, ეს ხედვა და მნიშვნელობის სამუშაოსი ძალიან გვეხმარება ჩვენ, გვეხმარება რომ უფრო, ასე ვთქვათ, უფრო ნათლად გადავდგათ ნაბიჯები ჩვენი ნათელი მომავლისაკენ. აი აქ მე შევჩერდები და სიამოვნებით უპასუხებ თქვენ შეკითხვებს თუ კი გექნებათ. დიდი მადლობა მიხეილ, ძალიან საინტერესო თემა არის. მე მინდა ხაზი გაუსვა ამ მოხსენების იმ მხარეს, სადაც იყო უმთავრეს მიზანზე საუბარი, რა არის უნივერსალური მიმღებლობის უმთავრესი მიზანი, ეს არის რომ ინტერნეტთან ურთიერთობა ჩვენ შეგვეძლოთ სრულად ჩვენს ენაზე. რაც როგორც თქვა from the scratch, რაც ნიშნავს, რომ როდესაც ჩვენ შეგვაქვს ინტერნეტის მისამართი ბრაუზერში, იქიდანაც კი დავიწყოთ ჩვენს ენაზე ურთიერთობა. და ამ ხრივ ძალიან დიდი სამუშაოა გაწეული ჩვენ და საამაყოდ საქართველო არ ჩამორჩა ამ პროცესს. ამ ხრივ ჩვენ გვაქვს უკვე შესაბამისი მომსახურება, რის შესახებაც უკვე ქალბატონი მზია მოგვიყვება, რომელიც იყო ამ სერვისის დანერგვის ერთ-ერთი დიდი გულშემატკივარი და ორგანიზატორი და მოусმინოთ მას. გისმენთ, ზია. ისმის ჩემი ხმა? დიდი მადლობა და ბოდიშს მოგიხდით, რომ მეც ვერ მოვახერხე სამწუხაროდ ფიზიკურად მოსვლა და ფიზიკურად დასწრება პანელზე და მეც ვირტუალურად გერთვებით. პირველ რიგში მინდა რომ ჩემი მადლიერება გამოვხატო IGF-ის ორგანიზატორების და ამ სესიის კოორდინატორის მიმართ ჩემი მოწვევისთვის. ჩემთვის დიდი პატივია ისეთ მნიშვნელოვან თემაზე საუბარი, როგორიც არის ქართული ენა ინტერნეტ სამყაროში. ჩვენ აქ მოვისმინეთ თუ როგორი წარმატებით ხორციელდება ჩვენი მშობლიური ენის განვითარება ინტერნეტ სამყაროში. თუმცა სამწუხაროდ იგივეს ვერ ვიტყვი ჩვენი ეროვნული გედომენის თაობაზე. ყველამ ვიცით რატიც იყო ამ პროცესებში ჩართული, რადგან როდესაც ეს პროცესები მიმდინარეობდა, რატი კომუნიკაციების კომისიაში მუშაობდა და ერთად მუშაობდით ამ თემაზე. და ცოტა ხნის წინ მიხეილმაც ახსენა, რომ ზედა დონის დომენში ქვეყნის კოდის ინტერნაციონალიზაცია 2010 წლის შემოდგომიდან დაიწყო, როდესაც მინიჭებული სახელებისა და ნომრების ინტერნეტ კორპორაციამ, ICANN-მა დაამტკიცა თავისი პროგრამა ზედა დონის დომენში ინტერნაციონალიზებული ქვეყნის კოდის სწრაფი დანერგვის განხორციელების გეგმა. ამ გეგმის მიღების შედეგად შესაძლებელი გახდა სრულად ინტერნაციონალიზებული დომენური სახელების რეგისტრაცია. ეს პროგრამა შესაძლებლობას აძლევს არალათინური ანბანის მქონე ქვეყნებს თავისი ანბანი დანერგონ დომენურ სახელთა სივრცეში და ამით ხელი შეუწყონ ასევე თავისი ანბანის პოპულარიზაციას. გედომენი კომუნიკაციების კომისიის ინიცირებით და ხელშეწყობით საქართველოს 2011 წელს მოენიჭა, ხოლო 2014 წლის დასაწყისში უკვე ოფიციალურად დაიხსნა. შესაბამისად, ჩვენთვის ხელმისაწვდომი გახდა დომენური სახელების მთლიანად ქართული მხედრული ანბანით დარეგისტრირება. მაგალითად, საქართველო.გ, ან კომპანია.გ, ან მუსიკა.გ და ასე შემდეგ. და ეს ყველაფერი ქართული ანბანით. რეგისტრაცია რომ გაიხსნა, ქართული დომენის აღების საკმაოდ ბევრი მსურველი გამოჩნდა და თავიდანვე უცებ სადღაც 1400-დან 1500-მდე ეროვნული დომენი იქნა დარეგისტრირებული. თუმცა სამწუხაროდ დღეს ვითარება შეცვლილია და ეს რაოდენობა ჩამოვიდა სადღაც 500-600-მდე. არ ხდება ქართულენოვანი დომენების გამოყენება და შესაბამისად სამწუხაროდ მის მიმართ ინტერესი ქრება. სხვათა შორის ეს არ არის მარტო ჩვენი პრობლემა, ეს პრობლემა დგას სხვა ქვეყნებშიც. მე როგორც ვიცი და მიხეილიც დამიდასტურებს, ალბათ რომ ეროვნული დომენი პოპულარულია მხოლოდ რუსეთსა და უკრაინაში. ყველა სხვა ქვეყანაში დგას ეს პრობლემა და საკითხი იმისა, თუ როგორ შევუწყოთ ხელი ეროვნული დომენის განვითარებას. რა არის ამისთვის საჭირო? აღნიშნულ თემას სპეციალური სესიები ეძღვნება CDX-ზე, ჩვენს GeoIGF-ზეც. თუმცა სამწუხაროდ ამ მიმართულებით ჯერჯერობით დიდი პროგრესი ისევ არ შეიმჩნევა. ICANN-მა თავადაც დაიწყო მუშაობა ამ კუთხით და თქვენ უკვე მოусმინეთ ბატონ მიხეილს ამ მიმართულებით რა ნაბიჯები იდგმება. როგორც ბატონმა მიხეილმა აღნიშნა თავის გამოსვლაში, გასულ წელს GeoIGF 2020-ის ფარგლებში კომუნიკაციების კომისიამ ხელი მოაწერა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს ICANN-თან. მემორანდუმის ფარგლებში ჩვენ ვგეგმავთ ერთობლივ ღონისძიებებს, ზოგადად ქვეყანაში ინტერნეტის განვითარების ხელშეწყობის მიმართულებით და მათ შორის ჩვენი ეროვნული დომენის განვითარების მიმართულებითაც. ჩემსა და მიხეილს შორის უკვე შედგა შეხვედრები, რომელიც ამ თემას მიეძღვნა და ჩვენ დავსახეთ გარკვეული გეგმები ამ მიმართულებით. მათ შორის, თუმცა ხო, აი ეს ამასაც აღნიშნავ, ამ ერთ-ერთი რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ და რაც ჩვენ გვინდა რომ განხორციელდეს, ეს არის ჯ-დომენის ადმინისტრატორის მონაწილეობა ერთიანი აპლიკაციების სტანდარტების ჯგუფში. თუმცა მარტო კომკომის და აიკანის აქტიურობა არ არის საკმარისი. მთავარია უპირველეს ყოვლისა გ-დომენის ადმინისტრატორის აქტიურობა და მონდომება. თუმცა ვფიქრობ, არც ეს არის საკმარისი. პროცესში ყველა დაინტერესებული პირის, როგორც ახლა გავრცელებულია თქმა, ყველა სტეიქჰოლდერის ჩართვა არის აუცილებელი. კერძოდ, მე ვფიქრობ, საჭიროა სახელმწიფო ენის დეპარტამენტმა, ინტერნეტ საზოგადოებამ, მომხმარებლებმა ყველამ გარკვეულ ქმედით ღონისძიებებს მიმართონ ამ კუთხით. ვფიქრობ, საჭიროა, რომ სახელმწიფო ორგანიზაციებმა თავად მისცენ მომხმარებლებს მაგალითი და შექმნან პარალელური ვებგვერდები ეროვნული დომენით. ასევე საჭიროა ამაღლდეს ცნობადობა, გაშფერდეს რეკლამები. მე რასაკვირველი ადმინისტრატორის გასაგონათაც ვამბობ ამას. საჭიროა მათი მხრიდან აუცილებლად განხორციელდეს დომენის რეკლამირება. უფრო მეტი აქტიურობა არის საჭირო. დარწმუნებული ვარ, ბევრ მომხმარებელს და განსაკუთრებით რეგიონებში არც აქვს ინფორმაცია ეროვნული დომენის აღების შესაძლებლობის თაობაზე. ადმინისტრატორმა აუცილებლად უნდა ჩაატაროს შეხვედრები, გამართოს ვებინარები, რომ საქართველოს მოსახლეობას, ქართველ ემიგრანტებს მიაწოდოს ინფორმაცია ეროვნული დომენის თაობაზე. თუმცა უნდა გავითვალისწინოთ ის ფაქტიც, რომ ეროვნულ დომენს ამ ეტაპზე მხოლოდ ეროვნული ღირებულება აქვს. ანუ ეს ვერ გაუწევს კონკურენციას ლათინურენოვან დომენებს ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე. ამიტომ ეროვნული დომენის პოპულარიზაცია მხოლოდ ინტერნეტში ქართული ენის პოპულარიზაციას ემსახურება ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში. თუმცა ვფიქრობ, ეს არ არის ცოტა. იმასაც ვიტყვი, რომ გასულ წელს, როდესაც ეს საკითხი დავწერეთ GOIGF-ზე, ერთ-ერთი ასეთი კომენტარი წამოვიდა. ხომ ხედავ ხალხი ქართულად რომ წერს, ქართულის ნაცვლად ლათინურ შრიფტს იყენებს სოციალურ ქსელებში და ელექტრონულ მიმოწერაში და შენ ეროვნული დომენის განვითარება გინდაო. ეს კიდევ მეორე და დიდი პრობლემაა, რომელსაც არ შემიძლია არ შევეხო. მიუხედავად იმისა, რომ თითქოს შემცირდა ლათინური შრიფტის გამოყენება სოციალურ ქსელებში და მოკლე ტექსტური შეტყობინებების დროს, ეს პრობლემა მაინც დგას. სამწუხაროდ, ჩვენ არ და ვერ ვაფასებთ იმ დიდ განცს, რაც გვაქვს. მსოფლიოში 3000-მდე ენაა და დამწერლობა მხოლოდ 14 და ამ 14-დან ერთი ქართულია. მეცაც ვიტყვი, ჩვენ ერთი კი არა, სამი ამბანის შემქმნელები და მფლობელები ვართ, ასომთავრულის, ნუსხახუცურის და მხედრულის. და მიუხედავად ასეთი დიდი ეროვნული განძისა, ჩვენ მაინც ლათინურ შრიფტს ვიყენებთ. არ შეიძლება თავი ვიმართლოთ იმით, რომ კომპიუტერში ან მობილურში არ მაქვს ქართული შრიფტი. ქართული შრიფტის დაყენება უმარტივესია. მთავარია ჩვენ ჩვენს ეროვნულს ვცეთ პატივი და გვიყვარდეს ჩვენი ენა და ჩვენი დამწერლობა. ჩვენი ქვეყანა პატარაა. თითქოს შეუმჩნეველი. ნელ-ნელა დასასრულისკენ. უკვე ვასრულებ, რადი. მაგრამ ჩვენმა ნიჭმა სხვადასხვა სფეროში ჩვენს ქვეყანას სახელი გაუთქვა. მე გულისხმობ ქართულ ცეკვას, რომელსაც სუხიშვილებმა გაუთქვეს სახელი და ასე შემდეგ. და ქართული ამბანი, ქართული დამწერლობა უნიკალურია, თუმცა მას სამწუხაროდ ცოტა თუ იცნობს. ინტერნეტში ქართული ენის, მათ შორის ქართულენოვანი დომენის დამკვიდრება და განვითარება ქართული დამწერლობის გაცნობასაც შეუწყობს ხელს. დღეს ქალბატონმა მარინემ ბრძანა თავისი გამოსვლისას, იმედია სწორად ვახდენ ციტირებას, რომ ენის სრულფასოვანი არსებობა ნიშნავს მის სრულფასოვან მიმოქცევას. შესაბამისად, ენის სრულფასოვან დატვირთვას ინტერნეტში. ხოლო ეს ქართულენოვანი დომენის განვითარებასაც გულისხმობს. მიხარია, რომ ქართული ენა მკვიდრდება ინტერნეტში და ვიმედოვნებ, რომ მოკლე ხანში ეს წარმატება ჩვენს ეროვნულ დომენსაც შეეხება. მთავარია ყველამ ერთად მოვინდომოთ და ყველამ ერთად ვიმოქმედოთ. და ბოლოს, მე მიხარია, რომ აისოკის ქართულ ფრთაში, თუ სწორედ გადმოვთარგმნე Georgian Chapter-ი, იქმნება სამუშაო ჯგუფები და როგორც ვიცი, ერთ-ერთი სამუშაო ჯგუფი სწორედ ინტერნეტში ქართული ენის განვითარებასაც მოიცავს. მე მოხარული ვიქნები თუ გედომენის განვითარებასთან დაკავშირებული პრობლემებიც დაიფარება სამუშაო ჯგუფების ფარგლებში და მეც რატის ვპირდები, სიამოვნებით გავწევრიანდები ჯგუფში და ჩემს წვლილსაც შევიტან ამ მიმართულებით მუშაობაში. დიდი მადლობა და ბოდიშს ვიხდი, რომ გადავაჭარბე. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო თემა. რა თქმა უნდა, ინტერნეტთან ურთიერთობა იწყება ბრაუზერში მისამართის აკრეფით და აქ არის ინფორმაციის ნაკლებობა, რომ უკვე არის ეს შესაძლებელი და ბევრმა მომხმარებელმა და კომპანიამ არ იცის ამის შესახებ. და ალბათ, რა ვიცი, უნდა მოუწოდეთ ორგანიზაციებს, განსაკუთრებით სახელმწიფო ორგანიზაციებს, რომ ქართული ენის დაცვის, პოპულარიზაციის მიზნით მართლაც აიღონ ეს პარალელური მისამართები და ასე ვთქვათ, სრულად ვეცადოთ ყოველ შემთხვევაში ჩვენი ვექტორი იყოს, რომ სრულად ქართულ გარემოში გქონდეს ურთიერთობა ინტერნეტთან. ძალიან დიდი მადლობა. ამით ჩვენი მოხსენებების ნაწილი დასრულდა. მე სანამ კითხვებზე ვთხოვ მაკას, რომ მოგვიყვეს, რა კითხვები დაგვისვეს, არ შემიძლია ერთი ჩემთვის მთავარი კითხვა არ დაუსვა ქალბატონ მარინეს. ერთის მხრივ ქალბატონი მარინე იქნება ქართული ენის სტრატეგია, რომელიც ამ დაგეგმილია, რომ წელს დამტკიცდეს, დეკემბერში ამ თვეს დამტკიცდეს, სადაც დიდი ნაწილი ეთმობა ტექნოლოგიებს და ბუნებრივია საუბარია პირველ რიგში ხელოვნურ ინტელექტზე, რითაც უნდა აღიჭუროს ჩვენი ენა. და მეორეს მხრივ ეკონომიკის სამინისტრო ITO-სთან თანამშრომლობით ქმნის ხელოვნური ინტელექტის სტრატეგიას. თუ გაქვთ კოორდინაცია მათთან და აი აშკარა არის აი ეს თანაკვეთა ამ თვალსაზრისით და თუ არის რაიმე კოორდინაცია ამ მხრივ. მეც ყურადღება მივაქციე წინა სესიაზე ამ ინფორმაციას და რა საკვირველი გეტყვით პასუხი ჯერ არანაირი კომუნიკაცია არ ყოფილა, თუმცა ვთვლი მიმაჩნია და ეს ასეა, რომ თუ ეს საკითხები სწორედ და ესე გლობალიზებულად, ინტეგრირებულად იქნება განხილული, იმიტომ რომ ამ მოკლე მოხსენებაში მე არ მქონდა საშუალება იმ ჯაჭვის ჩვენებისა, რამდენად განუყოფელია ვთქვათ, ენობრივი ტექნოლოგიების სტრატეგიისგან მის შემადგენელი ნაწილია ხელოვნური ინტელექტის განვითარება, ენობრივი ტექნოლოგიების ძალიან დიდი ასე ვთქვათ, ჩამონათვალი შეგვიძლია აქ მოვიყვანოთ, რომლის გარეშე ხელოვნური ინტელექტი ვერ განვითარდება და ამასთან ეს ორივე რამდენად აუცილებელია იმ პრობლემების გადასაჭრელად, რაც ქართული ენის ინტერნეტში მიმოქცევას სჭირდება. ამიტომ მე ვფიქრობ, არა მხოლოდ ეკონომიკის სამინისტროს ეს კონკრეტული სტრატეგია, არამედ ყველა სტრატეგია, ვთქვათ, განათლების სამინისტროს სტრატეგია, რომელშიც ეს ნიშა აუცილებლად უნდა იყოს განვითარებული, აგრეთვე ციფრული ტრანსფორმაციის სტრატეგია, რომელიც შეუძლებელია, რომ არ ქონდეს ქვეყანას, ხა მე არ მაქვს იმის საშუალება ჩამოვთვალო, რამდენად გვავალდებულებს ჩვენი საერთაშორისო ორიენტაცია პოლიტიკური, რომ ეს ნაბიჯ-ნაბიჯ მივყვეთ ყველა იმ გამოწვევას, რასაც თანამედროვე ევროპა აყენებს ჩვენი კაცობრიობის წინაშე ამ წუთში. და რო დავამთავრო პასუხი, რასაკვირველია, აუცილებელია, გეთანხმებით, რომ სასწრაფოდ საჭიროა ამ კომუნიკაციის დაწყება ყველა იმ უწყებასთან, იმიტომ რომ სახელმწიფო სტრატეგია, სახელმწიფო პოლიტიკა აი ამ საკითხებზე უნდა იყოს ერთიანი და არ შეიძლება ის დაიქსაქსოს სხვადასხვა სტრატეგიებში. საკვირველია, დიდი მადლობა. მაკა, თუ შეიძლება რო გითხრათ იმ კითხვების შესახებ, რაც არის შემოსული. სხვა არის შემოსული. ერთ-ერთ წაგიკითხავთ, მე მგონი ქალბატონ ნანასთან იყო, იმიტომ რომ მისი საუბრის დროს დაისვა ეს კითხვა. რას ფიქრობთ არქივებში დაცული ქართულენოვანი მასალის მაქსიმალურად ხელმისაწვდომობის მიზნით საარქივო ფონდებისთვის საარქივო მასალების სავალდებულო გამოქვეყნების ვალდებულების დაკისრებაზე? აი მაგალითად საზოგადოებრივი მაუწყებლის არქივის გასაჯაროების ვალდებულების დაკისრებაზე, აი იგივე ვალდებულება რომ დაეკისროს ეროვნულ არქივს და ასე შემდეგ. საინტერესო კითხვა. მგონი ჯობს რომ ნაწილ-ნაწილ დავსვა კითხვები, ხო? ჯერ ერთი და ძალიან საინტერესო კითხვა. ესე ვალდებულების დაკისრება ცოტა რთული ამბავია, თუ არ დავთვლით, ვთქვათ, იმ ორგანიზაციას რა დაუჭირდება ამის გაკეთება, თუმცა ცალსახად თუ შესაძლებელი იქნება და სახელმწიფოს მხრიდან მხარდაჭერა ექნებათ, არა მარტო ანუ საზოგადოებრივი არხს, არამედ აი მაგალითად ბევრ კვლევით ინსტიტუტს, უნივერსიტეტს აქვს ძალიან დიდი ცოდნა, რომელიც არ არის ან ნაწილობრივ არის გაციფრულებული, ან არ არის გაციფრულებული და თუ არის გაციფრულებული, მაშინ არ არის ისე თავმოყრილი ისეთი სახით, რომ იყოს ადვილად ხელმისაწვდომი და მასზე ანალიზის გაკეთება იოლად იყოს შესაძლებელი. რა თქმა უნდა, ძალიან კარგი იქნება თუ გარკვეულწილად, ანუ ვალდებულება ესე პირდაპირ, რა თქმა უნდა, დათვლის გარეშე არ უნდა დავაკისროთ ორგანიზაციას, მაგრამ სახელმწიფო ან კერძო ორგანიზაციების მხარდაჭერით ამის გაკეთება მოგცემდა შესაძლებლობას, რომ მეტი საინტერესო ინფორმაცია იყოს ქართულენოვან ინტერნეტში. შემდეგი კითხვა ეხება ვიკიპედიას, ბატონ გიორგისთან არის კითხვა, რამდენად შესაძლებელია რომ სახელმწიფო ჩაერთოს ქართულენოვანი ვიკიპედიის განვითარებაში და თუ კი, როგორ შეიძლება, როგორ წარმოუდგენია გიორგის? შემდეგ კითხვაზე რო გადავიდეთ. გიორგი არ არის. შემდეგი კითხვა არის აფხაზურთან დაკავშირებით, აფხაზური როგორც სახელმწიფო ენა, მისი განვითარებისთვის რამდენად შეიძლება სახელმწიფო ვებგვერდების, სახელმწიფო უწყებათა ვებგვერდების თარგმნის ვალდებულება? ალბათ ქალბატონ მარინე. დიახ, აფხაზურთან დაკავშირებით სახელმწიფო ენის სტრატეგიაში ერთ-ერთი საკითხად სწორედ არის ერთ-ერთ პრობლემად ეს საკითხი გამოყოფილი. ზოგიერთი სახელმწიფო უწყების ზოგიერთ სახელმწიფო უწყებას უკვე აქვს ასეთი პარალელური ვებგვერდი, მაგრამ ეს რასაკვირველია არის გამონაკლისი და სახელმწიფო და საჯარო, ასე ვთქვათ, უწყებების ვებგვერდების ინფორმაციულობა ამ თვალსაზრისით უნდა გაიზარდოს საქართველოს ყველა მოქალაქისთვის და მათ შორის ოკუპირებული ტერიტორიის მოქალაქეებისთვისაც. კიდევ ერთი კითხვა არის პრიორიტეტთან დაკავშირებით, რატომ არ არის პრიორიტეტი გაქართულების ჯგუფის შექმნა და ხელშეწყობა? გაქართულების ჯგუფის შექმნა, ალბათ იგულისხმება ინტერნეტის გაქართულების ჯგუფის შექმნა როგორც პრიორიტეტი. შეიძლება მე ვპასუხო ხო არა? აი სწორედ ამაზე საუბრობთ ჩვენ, აი როცა ვამბობდით, რომ ინტერნეტის ერთ-ერთი პრობლემა გახლავთ ის, რომ ქართულ ენაზე უცხოენოვანი ინფორმაციის მიღება არ არის სრულფასოვანი, რომ შეიქმნას ისეთი სათარგმნი სისტემა, რომელიც ამას უზრუნველყოფდა. ეს ასეთი სისტემა უნდა შეიქმნას ჯანსაღ კონკურენტულ უნარიან, ასე ვთქვათ, გარემოში სამეცნიერო აკადემიურ და ასე როგორ ვთქვა, ბიზნეს გარემოში და რაღაცა ესეთი მიზნობრივი ლობირება და რაღაცა ჯგუფის შექმნა ყოველთვის ეფექტური არ არის ხოლმე ამ მიმართულებით. ამიტომ ვფიქრობთ, რომ იმ სტრატეგიამ, რომელიც უნდა შეიქმნას სწორედ 2022 წელს ენობრივი ტექნოლოგიების განვითარებისა, უნდა უზრუნველყოს და ისე შეისწავლოს, ისეთი სიტუაციური ანალიზი დადოს და ისეთი ვთქვათ, განხორციელების გეგმა შეიმუშაოს, რომელიც უზრუნველყოფს ამ პრობლემის ზოგადად მოგვარებას და ვთქვათ, ცალსახად ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ დღეს ვთქვათ, ერთი ჯგუფის შექმნა არის ამისი პანაცეა და წამალი. და ბოლო კითხვას წაგიკითხავთ, ეს ალბათ ყველა პანელისტთან იქნება ეს კითხვა და ყველას თვალსაზრისი იქნება საინტერესო, მიუხედავად იმისა, რომ სწორედ ამ პრობლემებზე ისაუბრეთ. როგორ ფიქრობთ ტექნოლოგიური, უბრალოდ ენობრივი ტექნოლოგიების განვითარების თვალსაზრისით, რა დონოზეა ქართული ენა, როგორ შეაფასებდით? ისე მე უნდა უპასუხო. ალბათ ყველამ ასე ჯობს. ხო, მაშინ ძალიან ხო არ მივიტაცე მიკროფონი. მე გეტყვით, იმიტომ რომ აი სწორედ ახლახან დასრულდა ამ სტრატეგიაზე მუშაობა და იქ ერთ-ერთ მტკიცებულებადაც არის ეს მოყვანილი, რომ არის სტანდარტი, შეფასების სტანდარტი, სხვადასხვა ხუთსაფეხურიანი მახასიათებლისა. ამ მახასიათებლებით ქართული ენის ენობრივი ტექნოლოგიების განვითარება ჩვენ დღეს შეგვიძლია შევაფასოთ როგორც სუსტი. სამწუხაროა, მაგრამ ეს ასეა. კი ბატონო, მეც დავამატებ, ანუ დავითანხმები ქალბატონ მარინას, რომ საკმაოდ ცუდი მდგომარეობა გვაქვს ამ მიმართულებით. საქმე იმაში ის არის, რომ ჩვენ ვუყურებთ უცხოური ქვეყნების გამოცდილებას, სადაც ეს ამ ტიპის ტექნოლოგიები განვითარდა ერთის მხრივ კვლევით ინსტიტუტებში და მეორეს მხრივ კერძო ბიზნესში, იმიტომ რომ სჭირდებოდა კერძო ბიზნესს, თუნდაც იგივე ჩეტბოტების და ამ ტიპის რაღაც ტექნოლოგიების გამოსაყენებლად. მაგრამ ჩვენ აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, ქართული ბაზარი არის პატარა და ამ ტექნოლოგიების შემუშავებას სჭირდება ძალიან დიდი შრომა და დიდი დანახარჯი. ამიტომ კერძო ბიზნესს მაინც და მაინც არ უღირს ხოლმე ამაში, ანუ თავის თავზე აიღოს და რაღაცა კონკურენტულად რამდენიმე სხვადასხვა ჯგუფმა იმუშაოს და ასეთ შემთხვევაში, როცა აი ესეთი პატარა ქვეყნების შემთხვევაში, როცა ბაზარი არის პატარა და ბიზნესი თვითონ არ უბიძგებს რომელიმე ტექნოლოგიების განვითარებას, ხოლო ეს ტექნოლოგია არის არსებითი ქვეყნის განვითარებისთვის, მე ვფიქრობ, სახელმწიფოს როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან დიდი მადლობა, კიდევ ბევრი სათქმელი დარწმუნებული ვარ, მაგრამ აქ უნდა დავასრულოთ. ერთს უბრალოდ დავძენ, რომ ქალბატონმა მზიამ ახსენა და მინდა გამოვეხმაურო ინტერნეტ საზოგადოების ქართულ ფრთაში შევქმნით თემატური ჯგუფი, რომელიც ეხება ქართულენოვან ინტერნეტს და საერთოდ ქართული ენის პრობლემატიკას. ჩვენი პანელისტები არიან ამ ჯგუფში გაერთიანებული და ჩვენ არ ვაპირებთ ამ სესიით შემოფარგლვას, ძალიან ბევრი გეგმა გვაქვს ამ მიმართულებით, როგორ მივიტანოთ ეს პრობლემატიკა საზოგადოებამდე, პარლამენტამდე, პრეზიდენტამდე და ასე შემდეგ, ასე რომ ჩვენ გვპირდებით, რომ ამ მიმართულებით ძალიან აქტიურები ვიქნებით. ქალბატონ მარიამს ვთხოვ, რომ შეაჯამოს დღევანდელი ჩვენი ძალიან საინტერესო სესია. დიდი მადლობა, ნამდვილად საინტერესო სესიის მონაწილენი ვიყავით. პირველი მომხსენებელი იყო ქალბატონი ნანა დიხამინჯია. მან ისაუბრა ციფრული უთანასწორობის შესახებ და აღნიშნა, რომ ეს არ არის მხოლოდ საქართველოს პრობლემა, ეს არის ზოგადი პრობლემა და მნიშვნელოვანია მისი აღმოფხვრვა. ქართულენოვანი ინტერნეტის შინაარსი მნიშვნელოვნად ჩამორჩება განვითარებული ქვეყნების არ შეესაბამება მას და აი ამ გაუმართავი შინაარსის გამო ვკარგავთ შესაძლებლობას სწორად გამოვიყენოთ ეს რესურსები განათლების მიმართულებით. როგორც მან აღნიშნა, ეს ყველაფერი ეხება როგორც ფორმალურ, ისე არაფორმალურ განათლებას. მიზეზები სხვადასხვაა, მაგრამ რომ აღმოფხრათ ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია სახელმწიფო პროექტებისა და კერძო ბიზნესის თანამშრომლობა. და მან აღნიშნა ასეთი მაგალითი, რომ თუ არ იცი სად მოძებნო მაგალითად რომელიმე რესურსი, ელექტრონული რესურსი, ლექსიკონი, შეუძლებელია ხშირად მისი მოძებნა, იმიტომ რომ ეს რესურსები არ არის Google-თან ინტეგრირებული და ეს სერიოზული პრობლემაა დღეს საქართველოში. ასევე ხაზი გაუსვა იმას, რომ ბოტების მიერ მიწოდებული ინფორმაცია უფრო ჭარბად მიეწოდება დღეს მომხმარებელს, ვიდრე სანდო ინფორმაცია აქ ძალიან ისეთი წვლილი შეაქვს, ზოგჯერ ცუდი, არასწორი წვლილი მედიას და რადგან მედია წყაროს გავრცელებული ინფორმაცია ხშირად ექსპერტიზის გარეშე ვრცელდება და ეს ქმნის პრობლემას. კავშირი ინფორმაციებს შორის უნდა შეიკრას, ამის დეფიციტი გვაქვს, აღნიშნა მან და აქაც ძალიან მნიშვნელოვანია სახელმწიფო და კერძო ინსტიტუციების თანამშრომლობა. უნდა შეიქმნას გზამკვლევი, რომელითაც იხელმძღვანელებენ მომავალში ამ მიმართულებით და ასევე ყურადღება მიაქცია იმას, რომ ქართული ენისათვის შექმნილი ალგორითმის გახსნა არის ღირებული და მნიშვნელოვანი, არ არის ჯერჯერობით ეს გახსნილი ხშირ შემთხვევაში და ხმოვანი ტექსტის მოდელების გავრცელებაც არის მნიშვნელოვანი. უნდა გაციფრულდეს მასალა, გავრცელდეს, ამაში მონაწილეობა უნდა მიიღონ პირველ რიგში სახელმწიფო ინსტიტუციებმა და ერთგვარად უნდა წახალისდნენ ისინი. შემდეგი მომხსენებელი იყო მარინე ბერიძე, რომელმაც ისაუბრა სახელმწიფო ენის ერთიანი პროგრამის შექმნის შესახებ, სტრატეგიის შესახებ, რომ შეიქმნა სახელმწიფო ენის განვითარების პოლიტიკის დოკუმენტი და რომ ძალიან მნიშვნელოვანია სახელმწიფო ენის სრულფასოვანი ფუნქციონირება და ამ მხრივ ჩვენი წილი პასუხისმგებლობა გვეკისრება თითოეულ ჩვენგან, შემუშავდა სტრატეგია, რომელიც 10 წლიანი პროგრამა, ასე ვთქვათ, რომელიც მოიცავს 7 ძირითად ამოცანას, თუმცა მან გაუსვა ხაზი, რომ ყველა ამოცანა საჭიროებს ენობრივი ტექნოლოგიების მხარდაჭერას, მათ შორის ინტერნეტში განთავსებას, ერთგვარად მოქცევას. ეს საკითხი არის უმნიშვნელოვანესი გამოწვევა და ამოცანა არის ასეთი: ენობრივი ტექნოლოგიების განვითარების სტრატეგია შეიქმნას ცალკე დამოუკიდებლად. ენის სიცოცხლე ნიშნავს სრულფასოვან ფუნქციონირებას და ეს ტექნოლოგიების გამოყენების გარეშე არის შეუძლებელი. თარგმანის პრობლემას მიაქციეთ კიდევ თქვენ ყურადღება და ეს ყურადღება მიაქცია კიდევ იმას, რომ უკუ გავლენა ინტერნეტიდან არ უნდა იყოს უარყოფითი, უნდა გაძლიერდეს აი ამ მხრივ სამუშაოები და ენა კი არ უნდა დაკნინდეს, ამ მხრივ უნდა განვითარდეს. შემდეგი მომხსენებელი იყო გიორგი მელაშვილი, სამწუხაროდ ცოტა ცუდად ისმოდა ეს ჩართვა და რაც შევძელი, ვეცდები გადმოვცე. მან ისაუბრა არაჩვეულებრივი პროექტის შესახებ, ქართული ვიკიპედიის შესახებ, ისაუბრა იმაზე, თუ როგორ იქმნებოდა შინაარსი, კონტენტი და რომ ეს არის უნიკალური შესაძლებლობა ადამიანებმა იმუშაონ ერთად, შევიდნენ რედაქტორში, გამოიყენონ ეს შესაძლებლობა, ის რომ საქართველოში პროექტი წარმატებული ამაზე არ დაობენ, თუმცა საჭიროა განვითარება. პრობლემა არის ასეთი: არ არის საკმარისი ცოდნა, როგორ გამოვიყენოთ აკადემიური წყაროები, პირველადი და მეორეული წყაროები და საჭიროა გარკვეული კრიტერიუმების დაცვა მასალის განსათავსებლად. მას სჯერა, რომ არსებობს საერთო ეროვნული ღირებულებები და თითოეულმა ჩვენგანმა ამ მხრივ უნდა შეიტანოს თავისი წვლილი. სანდო წყაროების გამოყენება და აკადემიური ხარისხის მიღწევა იყო ყველაზე მნიშვნელოვანი შეტყობინება მისი გამოსვლიდან. შემდეგი მომხსენებელი იყო მიხეილ ანისიმოვი. მან ისაუბრა ორგანიზაციის ICANN-ის შესახებ, მისი მისიის შესახებ, რომ სტაბილურობა, უსაფრთხოება და ინკლუზიური ინტერნეტი არის მათთვის ყველაზე ღირებული და მნიშვნელოვანი გამოწვევა. ისინი იზიარებენ ძირითადი მნიშვნელოვანი საერთაშორისო ორგანიზაციების ხედვას იმასთან დაკავშირებით, რომ ინტერნეტი უნდა იყოს ყველასთვის ხელმისაწვდომი და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი უნდა იყოს მომავალი მილიარდი მომხმარებლისათვის ამ სივრცეში, ინტერნეტ სივრცეში ჩასართავად. ენობრივი მრავალფეროვნების მხარდაჭერა ინტერნეტ სივრცეში, კონტენტის, შინაარსის, ტექსტის განთავსების სახით, ასევე ინტერფეისის მიმართულებითაც. სწორედ ამიტომ შეიქმნა, როგორც მან აღნიშნა, დომეინის პროგრამა, რომელიც ჯერ კიდევ 2010 წელს იყო გაშვებული და ამ ეტაპზე საქართველოში არის დამოუკიდებელი დომეინი. მან ისაუბრა ასევე ორგანიზაციის უნივერსალური მიმღებლობის პროგრამაზე. ეს არის გარკვეული ზომების გადაწყვეტილებების ერთობლიობა, რომელიც ერთნაირად ეხმარება ყველა დომეინს, მიუხედავად იმისა, თუ რომელ ენაზე არის იგი რეგისტრირებული. უნივერსალური მიმღებლობა არის კოორდინირებული. ამისათვის იყო შექმნილი ადგილობრივი ინიციატივები, რომლებსაც კრებენ დაინტერესებული პირები ადგილობრივი ინიციატივების საფუძველზე მათივე რეგიონებიდან. ადგილობრივი ინიციატივები წარმოდგენილია როგორც აღმოსავლეთ ევროპიდან, ასევე ცენტრალური აზიიდან. აერთიანებს იგი საქართველოს, სომხეთს, უკრაინას, ბელორუსს, სერბეთს და მთავარი ოფისი არის ლოს-ანჯელესში, ასევე მოიცავს არაბეთის ქვეყნებს, წყნარი ოკეანის რეგიონს, ლათინურ ამერიკას, ინდოეთს. და მან ხაზი გაუსვა იმას, რომ ერთი წლის წინ ხელი მოეწერა მემორანდუმს საქართველოს ეროვნული კომუნიკაციების კომისიასთან, ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს და ეს პროექტი მომავალში უნდა გახდეს ძირითადი დოკუმენტი, რომლითაც იხელმძღვანელებენ. მათ მოილაპარაკეს კოორდინირებულად იმოქმედონ, რომ ინტერნეტი გახდეს მრავალეროვანი და მრავალკულტურული. შემდეგი მომხსენებელი იყო მზია გოგილაშვილი. მან ისაუბრა ქართული ენის როლზე ინტერნეტ სამყაროში, ეროვნული აი ამ ფენომენის მიმართულებით გარკვეული პრობლემების შესახებ. ზედა დონის დომენში 2010 წლიდან რომ დაიწყო ინტერნაციონალიზებული დომენური სახელების რეგისტრაცია, რაც საშუალებას იძლეოდა საკუთარ ენაზე შესაძლებელი ყოფილიყო რეგისტრაცია და მხედრული ანბანით რეგისტრირდებოდა ეს ყველაფერი. თუმცა აღნიშნა, რომ ეს არის ზოგადი პრობლემა, რომ ქართული ენა სამწუხაროდ ვერ ენაცვლება ლათინურს ამ შემთხვევაში, კონკურენტუნარიანი არ არის, მაგრამ მიუხედავად ამისა, უნდა იყოს სახელმწიფო მხარდაჭერა და ამაში სახელმწიფო ორგანიზაციებმაც უნდა მიიღონ მონაწილეობა, მისცენ მაგალითის სხვებს, რომ შექმნან ქართულ ენაზე ეროვნული დომენი, ემიგრანტებსაც მივაწოდოთ ინფორმაცია და სოციალურ ქსელში მოკლედ ტექსტური შეტყობინებისას გამოვიყენოთ ქართული შრიფტი და არა ლათინური შრიფტი. ეს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პრობლემაა, რომელიც აუცილებლად გადასაჭრელია და ჩვენ ასე უნდა ვემსახუროთ ქართულ ენას, როგორც მან აღნიშნა, როგორც შესაძლებელია. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, მარიამ. ამით ჩვენ ვასრულებთ ჩვენს სესიას. ვფიქრობ, საინტერესო და ინფორმატიული სესია გამოვიდა, სამწუხაროდ გადავასწილეთ დროს და დიდი მადლობა ყველას. მადლობა. მადლობა. ახლა გვაქვს ჩვენ ნატი, დიდი მადლობა თითოეულ პანელისტს, უღრმესი მადლობა ძალიან საინტერესო ინფორმაციისთვის, რომელიც უცხოა ინტერნეტ კომიუნიტისთვის, რაღაც დაშორებულია თითქოს, რატომღაც არ ვიცი, აი ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი მესიჯები და გამოწვევები. ახლა ვაცხადებ ტექნიკურ შესვენებას დაახლოებით 3 წუთის განმავლობაში, შემდეგ ვგოთხოთ ქალბატონ ქეთის შემოგვიერთეს უკვე 5G პრეზენტაციით, რომელიც გაგვაცნობს არსებულ მდგომარეობას 5G-სთან დაკავშირებით, გამოწვევებს და ასევე ბოლო ინფორმაციას მაეგროებელი კომისიიდან. მადლობა.